Zaten sağlamalı direktör o. Ben vodka kattım. Normal kattım. Ne olsun? Ne yapıyor? Ne olacak? Maç, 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 maç. Maç, maç. Maç, Ala da bunu ne yapıyor? Gaz Together, three. No. მოგესალმებით, დღეს 25 მარტს გარდაბნის მუნიციპალიტეტის თანაარსებო კულტურის სახლში ტარდება კონცერტი ქართველი ესტრადის ვარსკვლავების მონაწილეობით. აქ მართლა ჭეშმარიტი ვარსკვლავები არიან, არაფერი კონცერტს უბრალოდ დავარქვათ მონატრება, იმიტომ რომ გარდაბნის ძალიან გვიყვარს, გარდაბნის მაყურებელი ერთ-ერთი გამორჩეული მაყურებელი არის თავის პროფესიონალიზმით. და ამიტომაც აი ესე მოგვენატრა და ჩამოვედით და ვაკეთებთ საქველმოქმედო კონცერტს. აქ ბილეთი არ იყიდება, არის თავისუფალი დასწრება და შესაბამისად თვითონ და კონცერტის შემაგენლობა არის სხვადასხვა პროფესიის და სხვა ჟანრის მსახიობები დაკომპლექტებული აქ. როგორც სახალხო არტისტები, ისე დამწები ნიჭიერი ახალგაზრდები არიან მონაწილეობენ და ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ ყველაფრისთვის გადაუხადო კულტურის სამინისტროს, სწორედ მისი მხარდაჭერით, უშუალოდ მისი მხარდაჭერით მოხდა აი ჩვენი დღევანდელი საღამოს დაგეგმა და მათი მხარდაჭერით გამართება ეს მართლაც დაუვიწყარი კონცერტი. ერთი სულიყო როდის დაიწყება, რომ ყველა ეს სახიობი, ყველა ეს მობილიზებული არის თავიდან ბოლომდე და თანაჩენი მე კონცერტის მე ვილაპარაკეთ. კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ეს ტურნე დაიგეგმა, ახლა არის პირველი ეტაპი, რომელიც 6 ქალაქს მოიცავს. დღეს არის პირველი საკონცერტო დღე, გარდაბანი დავიწყეთ. გარდაბანი, მანისი, ბოლნისი, მარნეული, რუსთავი და დუშეთი არის პირველი ეტაპი და შეგვიძლია იმედი გვაქვს რომ აი ესეთი კარგი საღამოები გაგრძელდება. ალლაშ მარგაბიშალა მაშალა გამოაცხადე რა გარდაბნის საპატიო მოკალაკა აუცი ხო რა მის დედავატი მართლა გეუბნები აბა როგორ ერთი 15 წლისი თუ გამხატებს ხა რა ყველა ქორწილის საპატიო ფაზილა ეს არის კულტურის სამყარო მე გავა მივესალმები მე გამოდის ვახო ორი ჯუჯა აგაშერო სიყვარული მოა ბავშვებს ამოიღო წვიმა იყო მე თეთრუნდი ცეკვებს მე მერაბეგეჩკორი მერე მე გამოვა ბავშვებს სისატყელებს ვამღერებ მულტიკებს მოუყვები. მერე გამოდის ზურაბადა ჩკოლია გააკეთებს თავის ფუკუზებს. მერე ისევ ერთი ცეკვა, მერე ბესო ბერულაშვილი, მერე ხვიჩა და გუჯა და ბოლოს თემურა ხვიჩა და გოჩა. თემურა გოჩა. ბავშვებო მაგემაზე დედებო, ბებიებო, ბაბუებო, მამიდებო, ძიძებო, დიდებინა. სიძენდრებო, სიმამრებო. ძალიან მოხარულები ვართ ყველა, რომ დღეს ტარდება კონცერტი აქ გარდაბანში. აღაშენოთ და გამშველოთ სამრავლით და ნაიხარეთ და დღეს უკოს სრავლმა ხარკა მეჩვა გასწიოს და ცორავენ ბოს აღაშენოთ
კაცეულია, ზოგი კაცეულია და ჩვენ აიც ვიტოვებთ მათ როგორც პერსონაჟებს. ჟურნალისტი მეკითხება, ბატონო ტია, რას ფიქრობ პოლიტიკოსებზე? ებედანი გაიც ფიქრობ პოლიტიკოსებზე. ტრედები ვითარიანო დოკვიდი, აო კაცო, დოკვიდი სანამ მიწაზე დაბოდიალობენ ჩვენი ხელიდან კენკავენ საქმეს. აფრიდებიან, თორა პირველი ჩვენ გვასმენ დაენ თავზე, რასაც ოჯახად შეგებულო, კაცო. სწავლობდე აქ ბრძანებულსა ყველასა, გაჭირებულსა ბრალობდე არაკლებდე შველასა, შეგვაწე ღვთის მადლი დღევანდელი დღის მადლი. გული მთიანული, ხელში მთიანული, უხელი ხარი, ჯიბეში ვარი. წნება ზომიერი, ხელფასი მაღალი, ძველზე ბედნიერი, წელი ახალი, მოსავლიანი, დოვლათიანი, ბარაკიანი, ზეცა მზიანი, ერი მთლიანი, აი ხარ. წნებარი ახეთში. Лопа на просто це дати, що. Перше перекрива сагрева. Іо, айге то, айге то, айге то. Ху!
corazón. Ay, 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 morena de mi corazón. Hey! 25 მარტს ჩატარდა გარდამის კულტურის ცენტრში უძლიერესი ღონისძიება. ამას ქვია მომღერლები ფილარმონიიდან, ანუ უძლიერესი მომღერლები საესტრადო ჟანრში. ეს გარდამის მოსახლეობისთვის არის ბრწყინვალე დღესასწაული, იმიტომ რომ არასდროს არ ღირსებიათ მათ ჩამოვიდნენ ასეთი მაღალი დონის მომღერლები, როგორც არის ბატონი თემურ ციკლაური, ქუჩის მუსიკოსები, ესო ბერულაშვილი, ნუგზარ კლაშალი და ვახო ტატიშვილი და რა ვიცი, არ გამომჩეს მინდა ვინმე. ისინი ძალიან აღფრთოვანებული არიან. დღეს ანშლაგით არის კულტურის ცენტრში, ხალხი ფეხზე დგას. მე მინდა მადლობა უთხრა კულტურის საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ ზაზაონიანს და ჩვენს გამგებელს ამბაკო ავალიანს, ასეთი ლამაზი და კულტურის სამინისტროს პირველში, რომელიც ამ ღონისძიებებს მთელი ქვემო ქართლის რეგიონში ატარებს. საამშვიდობის მოგესალმებით, ბატონებო, ქალბატონებო, ჩემო შვილებო, უდიდეს ბედნიერება საქართველოში სიმღერა. Ramadan, Amin Gazi, Adon Hasan Kadishvili, Adon Sulaiman Soria, Esko Belmasvili,
ჩემი გადაგვის კულტურის სამსახურის მთავარი სპეციალისტი ჩვენი გადაცვალა საქართველოს გამოდის თავარჯონიშვილი დიდი მადლობა.